4 წლის წინ ჩავაბარე სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებებზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და მიუხედავად იმისა, რომ კმაყოფილი ვიყავი, ასე ვთქვათ, ჩემი ფაკულტეტით და იმ ცოდნით, რა ცოდნასაც ჩემი უნივერსიტეტი მაძლევდა, მაინც ხვდებოდი, რომ არ ვიყავი იქ, სადაც უნდა ვყოფილიყავ. აბიტურიენტობის პერიოდში, აი დამამთავრებელი კლასების პერიოდში, რო ბუნდო უნად და ბრმად ვირჩევთ ხოლმე ფაკულტეტებს და ფიქრობ, რომ შემდეგ ხდება გადააზრება, რამდენად საინტერესოა ესა თუ ის ფაკულტეტი ჩვენთვის. ზოგადად უბრალოდ შეუძლებელია ადამიანმა შორიდან აღიქვას რაიმე რეალობა. ამიტომ, როდესაც ახლოს მივდივართ ამ ყველაფერთან, ხედავთ, რომ არ ყოფილა ის, რაც წარმოგვედგინა. Სწორედ ეს არის დღევანდელი სტუდენტებისთვის, ალბათ ახალგაზრდებისთვის, ყველაზე დიდი გამოწვევა. Ესეთი თამაში იყო და მე მგონი ახლაც არის სიმსი, სადაც ადამიანები ცხოვრობენ და შენ შეგიძლია დააკვალიანო, სადაც უნივერსიტეტში ჩააბარებინო, როცა რაღაცა ჩამოუწევს, აჭამო და ასე შემდეგ. და მახსოვს ძალიან კარგად, რომ როდესაც სახლებს ყიდულობდით ხოლმე ამ ადამიანებისთვის, რომელსაც უნდა ეცხოვრათ ამ სახლში, ძალიან დიდ დროს უთმობდი სახლის მოწყობას, ფერებს და ინტერიერს. და შემდეგ წლების მერე, როდესაც ამ პროფესიაში, ესე ვთქვათ, შევდგი ფეხი, გამახსენდა თუ სად იყო ჩემი პირველი გამოვლინება და პირველი შეხება ინტერიერის დიზაინთან და აღმოვაჩინე, რომ თურმე ნაადრევ ბავშვობაშიც ეს ყველაფერი ძალიან მაინტერესებდა. მესმის, რომ ჩვენს ქვეყანაში განსაკუთრებით რთულია პროფესიის შეცვლა და ნამდვილად არ არის მარტივი ნაბიჯი. ამისთვის მგონია, რომ საჭიროა გარშემომყოფების თუნდაც მორალურად გვერდში დგომა. Ალბათ შეიძლება ეს რაღაც ფინანსებთანაც იყოს დაკავშირებული და ასოცირებული, თუმცა ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ არც ძალისხმევა, არც დრო და არც ენერგია არ უნდა დაზოგოს ადამიანმა, როდესაც საქმე საკუთარი თავის აღმოჩენას ეხება პროფესიულ ჭრილში.